Ну амазе ме хшират мипикрија кидевац да миткуја кидевац ром адамијаневи ромлебит модијан са концерто дарбасче санам исменен музикас ме мгони рагасац лебеби хтеба матши маграм родесац тавдеба концерти да гамодијан да исреба мати ყოფა ყოველდღიური. Აი მერე გაუგებარია რა ხდება. ადამიანმა, რომელმაც მოისმინა ბახის ჰამოლ მესა, მეორე დღეს შეიძლება დანაშაული ჩაიდინოს. დინარა ელბეზე აშენდა ფილარმონია და სწორედ ამიტომ დაერქვა ელბ ფილარმონია. Რომელსაც რაღაც კნინობითი ფორმით გერმანელები ელფის ოძახიან. Და თვითონაც რაღაც ამ საზღვაო თემებს ასახავს, რა თქმა უნდა. Არქიტექტურაც და აღსანიშნავია იმითი, რომ აქვს რაღაც ფენომენალური აკუსტიკა, დაიხარჯა ბევრად უფრო დიდი თანხა, ვიდრე თავდაპირველად იყო განსაზღვრული. Მხოლოდ აკუსტიკაზე 51 მილიონი, რამდენადაც მე ვიცი. საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, კავკასიის ფესტივალი თავისთავად, მაგრამ ის, რომ დახურვის კონცერტი სწორედ ქართული იყო, მე ვფიქრობ, ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ საქართველოს კავკასიაში ყოველთვის კულტურული ცენტრის პოზიცია ეკავა. Ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ კონცერტი დაიდო და გამოცხადდა თუ არა ინტერნეტში, ერთი დღის მანძილზე არცერთი ბილეთი აღარ იყო დარჩენილი. Ну, имазе, არ ვიცი რა მოყვე, როგორი გზნობა არის ამ სცენაზე დგომა და შესრულება რა მხელა სიამოვნებასთან არის დაკავშირებული ჩვენ ორკესტრთან ერთად. Ნამდვილად დიდი სიამოვნება მივიღე მე პირადად და ეს ძალიან გადამდები არის ხოლმე და დიდი იმედი მაქვს, რომ მაყურებლისთვისაც და მსმენელისთვისაც ესეთი იყო აქ. ჩემთვის ელფ ფილარმონია იყო განსაკუთრებული მოლოდინი. თავარია ჩემ ცხოვრებაში ორი ახალი ნაწარმოები, ერთი სულ სამი დღის ისტორიის მქონე ნაწარმოები და მეორეც პრაქტიკულად ერთი თვის წინ შექმნილი ვერცხლისფერი მზე დღეს საპრემიეროდ აჟღერდა ელ ფილარმონიაში. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გია კანჩელის მუსიკა კვლავ შევასრულე ჩვენი ორკესტრით გერმანიაში. ამ ყველაფრის მთავარი გმირი იყო ეროვნულ ორკესტრთან ერთად დუდანა მაზმანიშვილი, ვისთან ერთადაც ჩემი მუსიკაც და არა მხოლოდ ჩემი მუსიკაც ბევრ ქვეყანაში, მათ შორის კარნეგი ჰოლშიც აჟღერებულა და რაღაც ისეთი ხაზი ჩვენი ბიოგრაფიის გრძელდება და არა მარტო გრძელდება, არამედ რაღაც ახალ საფეხურს იძენს. Мне твир, რომ ხელოვანებისთვის სცენა არის არა მარტო საშუალება საკუთარი შემოქმედების, საკუთარი მონაცემის, საკუთარი შრომის, საკუთარი მომზადების წარმოჩინების, არამედ აგრეთვე არის საშუალება იმისთვის, რომ შენი სათქმელი გაუზიარო ათასობით ადამიანს. Biggest part of it, and beautifulest part of my country is the tallest, beautiful child.
of, you know, and till nowadays we have a lot of victims. For example, 26 days ago, till they killed Georgian soldier, and then 26 days, his family and all of my country were waiting to awaited his body, which they didn't give us back. And it was horrible 26 days for all of Georgia. Chantus, where was the ალბათ მნიშვნელოვანი გახლდათ ის, რა წარმატება ჰქონდა საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს. აი ეს 2000 მსმენელი, რომელიც ფეხზე იდგა და გაჰკიოდა ბრავოს, ტაშს უკრავდა ამ ორკესტრს, რომ ასე დაკვრა შეუძლიათ. ძალიან მიხარია, რომ ნიკამ შეასრულა თავისი ნაწარმოებები და ამ ნაწარმოებებსაც ჰქონდა დიდი წარმატება და ნიკას ჰქონდა წარმატება უკვე არა მხოლოდ როგორც დირიჟორს, არამედ როგორც კომპოზიტორს. მე არ დამავიწყდება, როდესაც ვენაში ჩავედი სასწავლებლად, პირველივე კურსზე ჩვენ გავიარეთ გია კანჩელის ნაწარმოებები, როგორც საპროგრამო საგანმანათლებლო სისტემის ნაწილი და ჩვენი ლექტორები, ავსტრიელი ლექტორები სიამაყით გვიყვებოდნენ კანჩელის დამსახურებას მუსიკის წინაშე. დროსთან მიმართებაში გია კანჩელის მუსიკამ უკვე თავისი მკაფიო ადგილი დაიმკვიდრა, არა მარტო როგორც ქართულმა მონაპოვარმა, არამედ როგორც მსოფლიო მუსიკის მართლაც სიმდიდრემ. მეხუთე სიმფონიის შექმნიდან დღემდე 9 საუკუნე გასული არის და თქვენ ნახეთ რა რეაქცია ჰქონდა მსმენელს. რომელიმე შემოქმედის ბედიღბალი წყდება არა აწმყოში, არამედ მომავალში. ამიტომ მე მიჭირს ხოლმე ლაპარაკი ჩემს მუსიკაზე, მიუხედავად იმისა, რომ ბედნიერი ვარ, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ეს მუსიკა საკმაოდ ხშირად სრულდება. მაგრამ არავითარი ილუზიები არ გამაჩნია, რომ ეს ასე გაგრძელდება 9 საუკუნის მერე. მე ძალიან მინდა, რომ თქვენ ბევრად ჩემზე ახალგაზრდა ხართ და შეიძლება თქვენ მოესწროთ 9 საუკუნის მერე და რაღაცნაირად შემატყუბინოთ, უკრავენ თუ არა ჩემ მუსიკას.